საქართველოს საარჩევნო კოდექსის 25-ე მუხლის მეორეპუნქტის თანახმად 4 ოქტომბერს დაიწყო განცხადებების მიღება საუდმო საარჩევნო კომისიების შესარჩევ კონკურსის შესახებ, რომელიც 17 ოქტომბრის ჩათვლით გრძელდება. დღეს 6 საათზე იწურება ვადა ამ დროისათვის მოხმართა 418-მა მოქალაქემ. Da, ce informație este folosată să facem asta? Ჩვენთან განცხადებები მიიღება უპარტიობის მიერ მოდიან ჩვენთან განცხადებების შესაძლებლად უპარტიები არიან ისინი, ვინც ჩერდა 6-6 კომისიის წევრს, ხოლო პარტიებს ამისათვის აქვს თავიანთი ვადები, რომელთა უფლებამოსილ პარტიები შემოთავაზებენ თავიანთ კანდიდატებს. 6-6 ვინც ჩერდა 19-ის 24 ოქტომბრის ჩათვლით გვექნება სხდომა, სადაც მოხდება თითოეულ კონკურსანტის საბუთების განხილვა და 6-6 კომისიის წევრის არჩევა. Უახლოეს მომავალში მოხდება ამ კონკურსანტების საბუთების განხილვა, 6-6 კომისიის წევრის არჩევა მოხდება, შემდგომ უკვე გამოგვართავენ პარტიები, რომლებიც თავიანთ კანდიდატურებს წარმოაყენებენ უბნის კომისიის წევრობაზე, რომელსაც ჩვენ უფლებამოსილების სახით მივიღებთ და ცნობთ მათ უფლებამოსილებას, ამ შემდეგ გაიმართება პირველი სხდომები.